Magasau me vit me gopre borogur, zande vit rogur hart. Echva, short za zemi divart tam. Momi vida esi azrat, rom, chavit zarat. Dualuri, sulebi zedat, kupi sulebi zedat, ma diskin gashoeba rogur hteba. Echva, vinzaricis, vinzat, gerar gauki, at kupi sulebi zedat, dualuri, sulebi sarselo bararis, mognet auxni. Ეს არის ახალი ტენდენცია, მეგობრებო, ახალი დაკვირვების ნიადაგზე. Ადამიანებმა აღმოაჩინეს, რომ არსებობენ ტრუპისულები და არსებობენ სულები და არსებობენ დუალური სულები და არსებობს მერე კარმული ურთიერთობები, არსებობს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეხლა რას ნიშნავს ეს დუალური სულები? Ამასაც ავხსნით და როგორ გავარჩევთ ტრუპისულები დუალურ სულების სულებისგან განსხვავებით, რა განსხვავებით გამოირჩევიან, როგორი ურთიერთობა არის ეს ერთმანეთში, მოგესალმებით ჩემო მიერთნენ და რა არის კარმული ურთიერთობები, ამას სხვა დროს ავხსნით, მაგრამ მოდი ახლა ავხსნათ დუალური სულები როგორ გავარჩიოთ ტრუპისულებისგან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა ძალიან გავს ერთმანეთს. Ახლა რა ხდება, მეგობრებო? Ნახეთ. Ესე იგი, როდესაც დაკვირვების ნიადაგზე ადამიანებმა დააკვირდნენ, ეს ძირითადად ეზოთერულ საკითხებში არის დაკვირვებები მომხდარი და თქვენც გიქნებათ გამოცდილება და ასე შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, გაქვთ თუ არა ესეთი გამოცდილება, მაგრამ პირადად დამიკავშირდნენ რამდენიმე ასეთი გამოცდილების ადამიანები და მომიყვნენ, რა საინტერესო ურთიერთობები არის აი ამ დუალურ სულებისა და ტრუპისულების შეერთების პროცესი. Ехла რა ხდება, მეგობრებო, როდესაც ჩვენ დუალურ სულს გავიცნობთ, გადავეყრებით, სულ ერთია დამოუკიდებლად იმისა, თქვენ დაქორწინებული ხართ თუ არ ხართ დაქორწინებული, ყავთ თუ არა შვილები თუ არ ყავთ შვილები, ყველა შემთხვევაში თქვენ მოგიხდებათ ეს ცხოვრებაში, თუ კი თქვენ ეს მოგიხდეთ ცხოვრებაში, რომ გადაიღარეთ ტყუპ სულს, აქ იწყება უკვე შემდეგი პროცესი, მეგობრებო, და ეს არის შემდეგი პროცესი. Ume ძლიერესად რთული და რა ხდება ახლა, რა ხე? Როდესაც თქვენ შეხვდებით ამ სულს, თქვენ მას იცნობთ, ანუ თქვენი სული მას იცნობს და შეგექმნებათ ესეთი შეგრძნება, რომ თქვენ ამ ადამიანს უკვე დიდი ხანია იცნობთ. Რაღაცომღაც თქვენ როდესაც ამ ადამიანის მიმართ გაგიჩნდებათ ასეთი შეგრძნება, რომ რამდენი ხანია მე შენ გიცნობ, აი თითქმის და ერთმანეთს ისე ვიცნობთ, რომ შენობით პირდაპირ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ჩვენ გვაქვს მიზიდულობის ძალა ერთმანეთთან, ეს რა არის, ვერ გავიგე. ხომ ასეთი კითხვები გაგიჩნდებათ და შეიძლება ერთი ნახვით სიყვარულს რო ეძახიან ჩვენ სფეროში, შეიძლება მოხდეს, რომ ერთი ნახვით შეგიყვარდეთ ადამიანი, მაგრამ ვერ გაიგოთ რა ხდება. Anu, ეხლა შეყვარება რას ნიშნავს? Ის კი არ არის ბავშვის სიყვარული, რაც არის. Აქ არის რა? როდესაც ადამიანს შეხვდები და ის თავიდან არ ამოკვდის, აი მაგალითად, სადაც არ უნდა იყოს, სულ იმასე გეფიქრება. Როგორც არ უნდა იყოს, სულ იმასე გეფიქრება. Სულ ერთია ეს გაძლევს ძალას თუ გაცლის ძალას, ხომ? ფაქტი სახეზია, რომ ის ადამიანი შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში, ანუ მისი მასზე ფიქრები თქვენ თან დაგდევთ და ამის რამდენი სიმღერაც არის დაწერილი, ხო? გაიხსენეთ ქართულ ესტრადაშიც, ქართულ იმაში, რა ვიცი, მაგას ახლა სიმღერებშიც მრავლად გვხვდება ასეთი ტექსტები. Და რა ხდება ამ დროს, მეგობრებო? ესე იგი, დუალური სულები არიან ტრუპისულებისგან განსხვავებით ესეთი ურთიერთობა, რომ ის დუალური სული, რომელსაც შეხვდი, ის გასწავლის შენ ბევრ რამეს. და რა ხდება, რას გასწავლის ახლა, ხო? ჩვენ მათემატიკას და გეოგრაფიას და გეომეტრიას არ გასწავლის, ჩვენ გასწავლის აქ სულიანი მდგომარეობის ამაღლებას გასწავლის ეს ადამიანი და როდესაც დუალურ სულს, ან ზეციდან დაშვებულია ის, რომ შეხვდე შენს დუალურ სულს, მაშინ აქ შენ დავალებას გაძლევენ პირდაპირ, რომ შენ გევალება გაზრდა სულიერად. ეხლა რა სულიერებაზე არის აქ საუბარი, ხომ? აი მაგალითად, თქვენ ხართ ოჯახი, ყავთ მე ბავშვები და თქვენ ამ დროს შეხვდით ისეთ სულს, რომელიც თავიდან არ ამოგდით. ეხლა შეიძლება საჭმანს აკეთებდეთ და მასზე ფიქრობდეთ, შეიძლება რაღაცა ხდებოდეს ისეთი, რომ
შენსთანაც ეკითხებოდე რა ხდება, ეხლა მე ოჯახი მყავს, პატიოსანი ქალი ვარ, კაცი ვარ, ჩემი ოჯახისთვის ვარ, მაგრამ რა ხდება? ხომ გამოვიდა ერთი მამა ილია და თქვა რომ ასეთი ადამიანი რომელიც შეხვდა და მის გამო დაშალა ოჯახი და ასე შემდეგ, მოკლედ ერთი სიტყვა დიდი სიყვარული იყო და მე ის ქალი გარდაიცვალა სიმსივნით. Ესეთი რაღაცები არ გვინდა მეგობრებო, რატო გარდაიცვალა ის ქალი სიმსივნით? იმიტომ გარდაიცვალა ის ქალი სიმსივნით, რომ მან დავალება ვერ შეასრულა. Anu, დავალება სწორედ ვერ შეასრულა და გამოსა სწორედ ვერ ჩააბარა, ხო? Ეხლა ნახეთ, დუალური სული, როდესაც შეგხვდება და თქვენ ის ადამიანი თავიდან არ ამოგვით, აქ თქვენ ის კი არ უნდა დაიწყოთ, რომ თქვენი მეუღლის მოტყუება, რომ აი იცი რა, მე რაღაცა მიყვარხარ. Არა მეგობრებო, თქვენ ხმამაღლა უნდა ისაუბროთ თქვენს მეუღლესთან ამ საკითხის შესახებ, თუ გინდათ, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ და ჩააბაროთ 65-ზე. ძველი ძელებური ხუთიანები, ხო იცი, კარგი ნიშანი რო იყო მაგას ვამბო. Ეხლა რა ხდება მეგობრებო? Სალამი თეა. Როდესაც თქვენ გულწრფელად მიხვალთ, მიუდგებით ამ საკითხს, თქვენ მოგცემთ სამყარო იმის საშუალებას, რომ გაარკვევთ, თუ რაშია საქმე. იმიტომ რომ დუალური სულები ერთმანეთს ასწავლიან სწორედ ასე. გამოჩნდებიან, გაქრებიან. გამოჩნდებიან, გაქრებიან. Და დაგიტოვებენ იმ ამოცანას, იმ გამოცანას და იმ გამოცდას, რაც გაქვს ასწავლი. Არ გიგონოთ, რომ ეს ერთი კვირა გრძელდება. ეს შეიძლება გაგრძელდეს წლები, მეგობრებო. აქ არის ერთ წელზე და ორ წელზე ლაპარაკი არ არის, აქ არის რამდენიმე წელზე საუბარი. Anu, მაგალითად, თუ კი თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა ადამიანი, რომელმაც თქვენი გონება დაიპყრო, ანუ ის დაიპყრო, უნებლიეთ დაიპყრო, მას არ უნდოდა, არც თქვენ არ გინდოდათ, მაგრამ ხდება ისე, რომ თქვენი გონებიდან ის ადამიანი ვერ ამოდის და ასევე მის გონებიდან თქვენ ვერ ამოდიხართ, მაშინ ეს პირდაპირ უნდა იცოდეთ, რომ ეს არის ზეციური გამოცდა. დიახ? Და ზეციური გამოცდა სწორედ იმაში არის, მეგობრებო, რასაც ქრისტე ამბობს რა. შენს გულს მოუსმინე. ეხლა მე არ ვამბობ იმას, რომ შენს გულს რომ მოუსმინო, უცბად ოჯახი უნდა დაანგრიო. Არა. როდესაც ამ მდგომარეობაში ხართ, რომ თქვენ მაგალითად ყავთ ოჯახი და უცბად ადამიანია, რომელზეც გამოჩნდა, რომელზეც გეფიქრებათ სულ და გონიათ, რომ თქვენი ცხოვრება მას უნდა მიუძღვნათ, თუ მასთან უნდა იყოთ, ან ასეთი რაღაც, მაშინ სიფთხილია საჭირო, მეგობრებო, და აუცილებლად ჩადით გულში. Და რა ხდება ახლა? თქვენი მოვალეობები, აი მაგალითად, აიღეთ ეს, ნუიფიქრეთ, რომ თქვენ არსებობთ დაბადებიდან გარდაცვალებამდე. იაზროვნეთ ასე, როგორც ღმერთი გვასწავლის, როგორც იესო ქრისტე გვასწავლის. დასაბამიდან დღემდე შენი სული სად იყო და რა სასწაული აქვს კიდევ? ხდები, რა დარჩა სასწაული? მაგალითად, თუ დასაბამიდან დღემდე თქვენ იმ სულს შეიცნობთ, რამდენიმე რეინკარნაციაში ერთმანეთს იცნობდით, თქვენი სულები ერთად მოდიან დასაბამიდან დღემდე, მაშინ თქვენ გიჩნდებათ კითხვა, თუ რა გაქვს მასთან ერთად სასწავლი, ხო? Და რა გვაქვს ახლა მასთან ერთად სასწავლი? თუ კი თქვენ ამ ცხოვრებაში იმ მომენტში შეხვდით ამ დუალურ სულს, რომ უკვე თქვენ პასუხისმგებლობები გაქვთ აღებული თქვენს თავზე, მაგალითად თქვენ გაქვთ ჯვარი დაწერილი და თქვენს მეუღლეს უთხარით სიტყვა, რომ ისევე როგორც გასაჭირს ისე ბედნიერ დღეებში ჩვენ ერთად ვიქნები, თქვათ, ხო? ეს არის სულის პასუხისმგებლობის აღება ამ ცხოვრებაში, მეგობრებო. რაღაი განგება მან ღმერთმა ინება ისე, რომ თქვენი დუალური სული შეგახვედრათ აი ამ პასუხისმგებლობის აღების შემდეგ, მაშინ თქვენ პირდაპირ უნდა მიხვდეთ იმას, რომ თქვენი პასუხისმგებლობა, თქვენ სასწავლი გაქვთ რა. არა ის, რომ თქვენ მასთან ერთად იცხოვროთ, არამედ თქვენი პასუხისმგებლობა შეასრულოთ პირნათლად. აი ახლა უყურეთ, არსებობს ისეთი მომენტები, რომელი სულებიც უკვე ვერ უძლებენ ამ აი ამ მიზიდულობის ძალას, რამხელა მიზიდულობის ძალას არნა. ეს ძალიან ძალიან საინტერესო თემა არის იმ მხრივ, რომ ამ მიზიდულობის ძალის გამკლავება არის დიდი ძალისხმევის ფასტოლფასი. Და როდესაც თქვენ აი ამ მიზიდულობის ძალის გამკლავებას ვერ ახდენთ, იმიტომ რომ თქვენ პასუხისმგებლობები გაქვთ აღებული და ამ პასუხისმგებლობების შესრულებას ვერ ახდენთ, იმიტომ რომ ეს მიზიდულობის ძალა უფრო ძლიერია, ვიდრე ამ პასუხისმგებლობების აღება თქვენს თავზე, მაშინ თქვენ რა თქმა უნდა უშვებთ შეცდომას. იცით რატო, მეგობრებო? შეცდომა არის ესეთი რამ.
მართალია თქვენი გული სხვა რამეს ეკუთვნის, მაგრამ ქრისტე გეუბნება რომ მიენდე შენს გულსო, მაგრამ შენ უკვე გავიწყდება ის რომ პასუხისგებლობები აიღე მანამდე. თქვენ არ გაქვთ ის ფუფუნება რომ შენი გულით გადაგეწყვიტა, სანამ შენ ოჯახს შექმნიდი, ხომ? Და დასაფიქრებელია ის რომ როდესაც შენ ოჯახის შექმნის დროს, როცა შენ ოჯახის შექმენი, როგორი გადაწყვეტილებით შექმენი შენ ოჯახი, იყო ეს გულიდან გამომდინარე, თუ იყო ეს რაღაცა გათვლებზე დამყარებული ოჯახის შექმნა, თუ აი აქ უკვე იწყება ეს კითხვები, რა სად დაუშვა სულმა შეცდომა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ღმერთ სურს რომ ეს უნიო საკრალ ზეციური ქორწინება, რაც არის სულები, რომლებიც ერთმანეთისთვის შეიქმნენ, ისინი იყვნენ ერთად და არა ის სულები, რომლებიც ერთმანეთს არ ეკუთვნიან, მეგობრებო. იცოდეთ, რომ დასაბამიდან დღემდე ბოროტი ძალები ჩაერივნენ ამ საკითხში და ბოროტი ძალები აშორებენ აი ამ სულებს ერთმანეთს, რომელიც ისინი ერთ დროს ერთად იყვნენ. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ დუალური სულები კვლავ არ არიან ის სულები, რომლებიც ერთად იყვნენ, არამედ ეს სულები არიან წინამორბედი იმ სულებისა, რომელსაც გვიეთ ტყუპი სულები. ტყუპი სულები უკვე ისეთ დროს ხვდებიან ერთმანეთს, როცა მათ ყველა პრობლემა მოგვარებული აქვთ, ყველა პასუხისგებლობა უკვე მოგვარებული აქვთ, ყველანაირი განთავისუფლება თავის, ანუ სული განთავისუფლეს ყველანაირი პასუხისგებლობიდან, სრულ პასუხისგებლობიდან და შემდეგ უკვე ხდება ის, რომ ტყუპი სულები ხვდებიან ერთმანეთს და მათ აქვთ ეს ფუფუნება, რომ იყვნენ ერთმანეთთან ბედნიერი. და ბოლომს, სიცოცხლის ბოლომდე ყოფილა ესეთი შემთხვევები, სხვადასხვაგვარ ვარსკვლავებშიც, ანუ გამოჩენილ პირებშიც, თუნდაც ეს იყო იმას რა ერქვა, იმ მომღერალს მოითმოცა, ბევრი მომღერალი ყოფილა, რომელიც ერთად გარდაცვლილა, მეგობრებო, რა გამახსენდება, რომ საუბარში გამახსენდება, რომელზეა საუბარი, ის და თავის მეუღლეს, უბრალოდ ისეთი სიტუაცია მოხდა, რომ ოჯახი დატოვა, ნარკომანი იყო ეს კაცი, ნარკოტიკიდან გამოიყვანა ამ ქალმა, იმიტომ რომ ეს იმხელა ძალა არის, რომ შენ ყველანაირ დამოკიდებულებას ხსნის, ანუ გაშორებს რა ყველანაირი დამოკიდებულება, მას აქვს ეს ძალა, აი ამ სიყვარულის ძალას აქვს ეს ძალა, რომ შენ დაგაყენოს სწორგზაზე, ანუ ღვთიურ გზაზე დაგაყენოს რა. და როდესაც შენ ძდარში, ანუ ცოდვაში ხარ, ცოდვაში ყოფნა არის, ამ ძდარ მდგომარეობაში ხარ, ანუ იმ ადამიანთან ხარ, რომელთანაც შენ საერთოდ არ გსურდა თურმე ყოფნა, ანუ ოჯახი კი ყავს, გააქვს, მაგრამ ხვდები რა დროთა განმავლობაში, რომ ეს არ არის შენი თანამგზავრი სული, ხვდებით? და აი ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას ადამიანმა. როდესაც ამას გასწავლის დუალური სული უკვე, ამას აი ამ მდგომარეობაში მყოფნის დროს, როდესაც შენ ამ სარგზაზე ხარ, ანუ ცოდვაში ხარ, იმ ცოდვაში, რომ შენი მეუღლე და შენ ერთნი არ ხართ, იმ შემთხვევაში, რომ შენ სხვა წარმოდგენა გაქვს ცხოვრებაზე, მას სხვა წარმოდგენა აქვს, ამცდარია თქვენი აზროვნებები ერთმანეთს აბსოლუტურად სხვა და განსხვავდებით ეს დროთა განმავლობაში, მიხვდით, მაგრამ საქმე იმაშია, რომ შვილებს რა უყოთ, ხო? თქვათ, ასეთი კითხვა ხო ბევრს უჩნდება. ამიტომ შენ გიგზავნიან დუალურ სულს, აი ამ დუალურ სულს, რომელიც სულით გასწავლის, შენ გზაზე გაყენებს, რა თქმა უნდა ეს წლები გრძელდება, კიდევ ერთხელ ვიტყვი, და გზაზე გაყენებს იმისათვის, რომ მოგამზადოს შენი ტყუპი სულის შეერთებისთვის. ეხლა რატო დავიწყე ამ თემაზე საუბარი, მეგობრებო? ზეციური თვალსაზრისით დაშვებულია 2024 წლის ბოლომდე ყველა ტყუპი სული შეხვდეს ერთმანეთს. ანუ რა გამოდის ესე იგი? ყველა ტყუპი სული თუ უნდა შეხვდეს ერთმანეთს და ერთად იყვნენ, ერთად, ანუ სულები, რომლებიც ერთმანეთისთვის არიან შექმნილები, ზეციდან დაშვებული და არა აქ მერე დავნეული სულები რო ყავთ, აქ ზოგი იმაზე დააქორწინეს და ზოგი ამაზე, ეს მღვდლებიც რომ ვერ გაუგეთ რას ნიშნავს ქორწინება, აი ამ სულებს ახვედრებენ უკვე ერთმანეთს. რატო, მეგობრებო? იმიტომ რომ თუ კი ეს სულები ერთად არ არიან, ისინი არიან დაშლილი და ძალა ერთობაშია, ვიცით, და ეს ძალა იმისთვის გჭირდება ჩვენ, რომ აი იმ განსაცდელებს, რომელიც დაიწყება უკვე ბოლო ჟამის განსაცდელები, ამ ტყუპმა სულებმა გადაიტანონ, ანუ შეხვდნენ ერთმანეთს, გააძლიერონ ერთმანეთი და ქრისტეს მოსვლამდე
მიიტანონ თავის თავი, იმიტომ რომ ყველა გასაჭირში მხოლოდ სიყვარული გადაგვარჩენს. Რა არის ახლა ეს ტყუპისულების სიყვარული? Ეს სიყვარული ღვთიური სიყვარული არის, რომელსაც ვეფხისტყაოსანში მიჯნურებას უწოდებენ და სხვათაშორის დუალური სულები ასწავლიან ადამიანებს თუ როგორ უნდა გახდნენ მიჯნურნი. Ეს არ ნიშნავს, რომ დუალური სული შენ და შენი დუალური სული ერთად იქნებით, მაგრამ დუალური სული გამზადებს იმისთვის, რომ შენ ტყუპისულისთან სულს რომ შეხვდები, უკვე მზადიყო ყველანაირად. Შენი სულიერი მდგომარეობა იყოს იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც საჭიროა ქრისტეს ხილვა. Ნახეთ, როგორი საკითხია ახლა, როდესაც შენს გულში ჩადიხარ და შენ უკვე აცნობიერებ იმას, რომ მე მართალია მყავს ოჯახი, მართალია მყავს შვილები, პასუხისმგებლობა მაქვს აღებული და აქ მიგიბის გონება იმისკენ, რომ მოდი იმას ვქნა, რა ქვია, მოვატყუო ჩემი მეუღლე, მოდი გავიჩინო საყვარელი, მოდი ყავდეს საყვარელი და არ უთხრა ჩემს მეუღლეს. Ეს უკვე არის მცდარი გზა, მეგობრებო. აბსოლუტური სწორი გზა იქნება ის, როდესაც თქვენ დაიწყებთ თქვენს გრძნობებზე საუბარს, როგორც გულს ხფელად. აი, მაგალითად, თქვენ დაიწყებთ, დაჯდებით თქვენ მეუღლესთან, არ შეგეშინდეთ, არ უნდა შეგეშინდეთ, იმიტომ რომ შიში არ არის ღვთიური, ვისაც შეეშინდება იმას გაიყვანენ, ვინც შეცდომას დაუშვებს იმას გაიყვანენ, მეგობრებო. გაყვანა კიდე ნიშნავს იცით სიკვდილს. გაყვანა არის ის, რომ სული ვერ იგებს თავისი მისიის შესრულების არს და მოდი ჩვენ გავიყვანთ ამ სულს, იმიტომ რომ ვერ იგებს. მისი აქ ყოფნა, ამ სამყაროში განხორციელებული ყოფნა აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ის ვერ აბარებს გამოცდებს და ეს გამოცები ყოველ წელიწადში ერთხელ ტარდება, რომელიც არის სატურნიანული გამოცდები. სატურნი, რომელიც გიბრუნდება შენ უკან და გთხოვს, აბა, შენ ამ 7 წლის განმავლობაში რა დავალებებიც მოგეცა, როგორ ჩააბარე. როგორც ჩააბარე, იმის მიხედვით მოგეცემა შენ. ან დაჯილდოვდები, ან გაგიყვანენ. ასე რომ, მეგობრებო, თუ კი თქვენ ხართ განსაცდელში და თქვენ არ არსებობს ყველას გამოუჩნდება, ახლა მასიურად იქნება ეს ოჯახის გადარჩევები, სულების გადარჩევები, ხარ თუ არა შენ სწორ გზაზე, ხარ თუ არა შენ თავში გარკვეული, ჩახვედი თუ არა შენს გულში, გაერკვიე თუ არა ვინ ხარ შენ, ვინ გინდა რომ იყო, კი არა, ვინ ხარ შენ, რა გევალება და შენი სული ვინ არის. და აქედან გამომდინარე, რომ არ ჩავიჭრათ გამოცდებში, აუცილებლად იწყება უკვე გულწრფელი ლაპარაკი. ქრისტე გვასწავლის, რომ იყავით ვითარცა ბავშვი. ბავშვი არ იწყებს იქ უკან რაღაც გეგმების, უკანა თავში გეგმების დაგეგმას, არამედ იძახის იმას, რასაც გრძნობს, იძახის იმას, რაც გულიდან მოდის. და ასეთები იყავითო, ქრისტე გვასწავლის, ხომ? ამიტომ თქვენ ნუ შეგეშინებათ, რომ ვიღაცა თავში ჩაგარტყავთ, ვიღაცა საყვედურს გეტყვით, ვიღაცა რაღაცას გიზავთ ან მოკლავთ, არ შეგეშინეთ, მეგობრებო, იმიტომ რომ თქვენ იყავით გულწრფელი, თქვენ იყავით ისეთი, როგორიც გვასწავლა ჩვენ როგორი უნდა ვიყოთ ქრისტემ. და თუ კი იქნებით გულწრფელი და მიენდობით ქრისტეს, მაშინ თქვენ გეკნებათ ღვთისგან დაცვა იმისა, რომ არც დანა გაგიყარონ, არც თავში ჩაგარტყან, არც საყვედური გითხრან, იმიტომ რომ თქვენი გულწრფელობა იქნება ღვთიური, მეგობრებო. და თქვენ ზეციდან გეკნებათ დაცვა იმისა, რომ რახან შენ აირჩიე ქრისტეს გზა, შენ ხელს ვერავინ ვერ დაგაკარებს. შენ იტყვი შენ სათქმელს და გაარკო სიტუაციას, მეგობრებო. ისე არ არის, რომ აი ესეთი რაღაცები რო არის, რომ მიატოვა ცოლი, მიატოვა ქმარი. ეს არ მოხდება, მეგობრებო. არც ცოლს მიატოვებ და არც ქმარს მიატოვებ, თუ კი თქვენ გაარკვევთ აი ამ სულთან, იმ საკითხს, იმ გულის ტკივილს თუ წადილს თუ რაც იქნება, გულწრფელად, რომ ასეთ მდგომარეობაში ხართ. Ნუ შეგეშინდებათ, ყველას მოგიწოდებთ, ნუ შეგეშინდებათ, თქვენ იცოდეთ, რომ ეს არის ზეციდან დაშვება იმისა, რომ ყველა სულმა გაარკვიოს თავის თავში, ვის ეკუთვნის მართლა. ზეციური ქორწინება, რასაც ნიშნავს უნიო საკრალ. ეს უნიო საკრალ არის ის ქორწინება, რასაც მღვდლებმა მიიწებეს თავის თავზე და აგერ ჩამოგვიტანეს ეკლესიაში ვითომ, რომ ჯვარ წერენ ამა თუ იმ პირს, რომელიც ერთმანეთს საერთოდ არ იცნობს,
რომელიც ერთმანეთს საერთოდ არ გამოუცდია, ვინ არის, არ დაკვირვებულა ერთმანეთს, მაგრამ მათი ინტერესები სხვადასხვა ინტერესებია, მაგალითად ის, რომ ოჯახში ეუბნებიან, გათხოვდი, მოიყვანე, ცოლი და ვიღაცა ვიღაცას გააცნობს, ესენი მღვდლები ადგებიან და ჯვარს წერენ, თითქოს იყოს ეს ზეციდან დაშვება. Მაგრამ მეგობრებო, გეუბნებით რა, ყველა ეს შეცდომაში შესული სული, რომელმაც ჯვარი დაიწერა, რომელმაც არასწორ სულზე დაიწერა ჯვარი, მას აქვს პასუხისმგებლობა აღებული და ეს პასუხისმგებლობა უნდა მოაგვაროს ღვთიური გზებით და არა ეშმაკისეული გზებით, რომელიც არის ტყუილი, რომელიც არის სიცრუე, რომელიც არის გაქცევა, მიტოვება და ასე შემდეგ. წარმატებებით, ამარ, მადლობილია. Ეხლა როგორ გავიგოთ კიდევ, რომ ამოიხსნა დუალური სულების ურთიერთწავლება. Ამას, როდესაც თქვენ მიხვდებით, რომ დუალურ სულს შეგახვედრათ ღმერთმა, იქ რო დასრულდება ეს პროცესი, უკვე ამას ახსნა აღარ შეიძლება, თვითონ მიხვდებით, მაგრამ მაინც რომ იცოდეთ დაახლოებით რა პროცესია. როდესაც თქვენს არსში, ანუ თქვენი სული გააცნობიერებს ყველა პოზიციას, რა პოზიციაზე დგას. აი მაგალითად, მე ჩემი მეუღლე რახან ჯვარი დავიწერე, არის ჩემი პასუხისმგებლობა და ჩემი ჯვარი. აქედან გამომდინარე, ის ჯვარი მე რაც მაქვს ჩემ სავზე აღებული, ამ ჯვარს კეთილს ინდისიერად მივიტან იქამდე, სადამდეც ღმერთი მეტყვის, სადამდეც ღმერთი დაუშვებს, ხო? და ღმერთს, აი ჩვენ რო გონია რომ არ არსებობს გზები, ღმერთს ყველა გზა აქვს, ყველა გამოსავალი აქვს უკვე ნაპოვნი ადამიანის სულისთვის, რომ იყოს ბედნიერი. სული რომ იყოს ბედნიერი და არა უბედური, მეგობრებო. ღმერთ სურს, რომ ყველა სული იყოს ბედნიერი. დაიმახსოვრეთ, ის არ არის, რასაც ეკლესიაში გვასწავლიან, რომ თუ კი ბედნიერი ხარ, უი, იქ რაღაცას შემცდარად ხარ, ეშმაკის გზაზე ხო არ დადექი. ეგ არ არის სწორი, მეგობრებო. იცოდეთ, ღმერთი ჩამოვიდა იმისთვის დედამიწაზე, რომ ჩვენ გავებედნიერებინეთ და ჩვენ უნდა ვიყოთ ბედნიერი, იმიტომ რომ ღმერთი ჩამოვიდა დედამიწაზე და ის აღსდგა, ის მკვდარი არ არის, მეგობრებო, ის აღსდგა და ის ჩვენში უნდა აღსდგეს. და თუ კი ჩვენში ბედნიერება არ არის, მაშინ ღმერთი არ არის ჩვენში და აბა რას გვასწავლიან ეს მღვდლები, რომ უბედური უნდა იყო თურმე რა, უნდა იტანჯო თურმე. არ უნდა იტანჯო, მეგობრებო, ტანჯვიდან უნდა ახვიდე ბედნიერებაში, მაგას გვასწავლის ქრისტე. და თუ კი ბედნიერებაში ვერ ახვედი, სამოთხე ვერასდროს დამკვიდრდება ამ დედამიწაზე და იმისთვის ეცვა ქრისტე ჯვარს, რომ სამოთხე დავამკვიდროთ ამ დედამიწაზე და ქრისტესნაირი გავხდეთ, ხო? ამიტომ ბედნიერებისკენ უნდა ვიყოთ სწრაფნი, არა ისეთი ბედნიერებით, რომ მარტო ჩვენ ვიყოთ ბედნიერი და ის ჩვენი მეუღლე რომ მივატოვეთ, ის არა, არა, ჩვენ საერთო სულში უნდა ვიპოვოთ ბედნიერება. აი მაშინ მაგალითად რაში იცი? იმაში, რომ მე თუ ვინმე დავაზიანე და ჩემი ბედნიერებისთვის ცალკე გავედი, ეს არ არის ღვთიური, მეგობრებო, იცოდეთ რა. შენ უნდა იცოდეს, შენი ჯვარი რას გაღებული რა, ის ჯვარი ბოლომდე უნდა მიიყვანო. და ღმერთი, როდესაც ჯვარს ბოლომდე მიიყვან, მაშინ გამოგიჩენს იმ ბედნიერ დროს, როცა უნდა დაიწყოს. იმიტომ რომ შენ კეთილს ინდისიერად მიდიხარ, შენი პასუხისმგებლობების აღებით მიდიხარ ღმერთთან და არა მცდარი გზით. მცდარი გზა არის, როგორც თქვით, ღალატი, მრუშობა, დატოვება, შენი პასუხისმგებლობის გადაგდება და ასე შემდეგ. ხვდებით ალბათ, რაზეც არის საკითხი, ხო? გეთანხმები 100%. მეც მაგ გზას გავდივარ. მაგარია ილია, მადლობა რომ შენ წერ და არ გეშინია ამის დაწერის, იმიტომ რომ ამას გადის ყველა დღესდღეობით, აბსოლუტურად ყველა სული, ვინც მცდარ გზაზე არის დაყენებული, თუნდაც მოტყუებით, თუნდაც თვითონ უნებლიეთ ნებით თუ ასე შემდეგ. ამას გაივლის ყველა სული და ყველა ოჯახში შევა ეს განსაცდელი. განსაცდელი არის გამოცდა, იცოდეთ რა. და ამიტომ, მეგობრებო, საუბრობ ამ თემაზე. Ნუ შეგეშინებათ, ნურც იმ დუალურ სულთან საუბარი, ნურც თქვენს მეუღლესთან საუბარი, ნურც იმის შეგეშინებათ, რომ ბავშვები იქნებიან არასწორ მდგომარეობაში
სული მაშინ არის ბედნიერი, როდესაც გარკვეულია საკითხი, არ არის აცდენილი გზას. Ანუ სული მთლიანობაში, განა მარტო ერთი სული, ჩვენ ყველა ერთნი ვართ, მეგობრებო. Სული უნდა განიკურნოს, ანუ მარტო ჩვენი სული კი არა, მთლიანი სული უნდა განიკურნოს. Აი, სული წმინდა უნდა გახდეს, ხვდებით? Ამ დედამიწაზე უნდა დამკვიდრდეს სული წმინდა და სული წმინდა რას ნიშნავს? Თუ არ არის განწმენდილი, სული არ არის წმინდა. Ამიტომ ჩვენ სული უნდა გამწმინდოთ ერთად და როგორ გამწმენდეთ ერთად? Ერთად დგომით, ხო? Აი, ასე არის. Შენ თუ გულის ტკივილი მიაყენე ვიღაცა სხვას? Როგორ ახალ? Აა, ერთი წუთი ლაიშურ ბოდიში, ბოდიში მეგობრებო. Ხო და შენ თუ ვინმე ვინმე სხვას მიაყენე ტკივილი შენი ბედნიერების გამო, ეს არ არის სული წმინდის მიმართულება. Ეს არის სული დანგრეულის თუ რა ქვია, აცდენილის მიმართულება. Ხო და ამიტომ მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით, გისურვებთ თქვენს გულში გარკვევას. Ეს არის უმაგრესი პროცესი. Ეს არის უძნელესი პროცესი და ეს არის სულის ამაღლების პროცესი, მეგობრებო, და ჩვენ ყველა ამ გზაზე დავდგებით. Სულ გვიან 2024 წლის ბოლომდე ყველა სული ამ საკითხს გააცნობიერებს. Ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Თუ კი კითხვები გაქვთ, დამისვით, ვეცდები რომ გაგცეთ პასუხი ჩემი გამოცდილების თუ სხვისი გამოცდილების ნიადაგზე. Ასე რომ კოცნით, ყველა მიყვარხართ, ჩვენ ყველა ერთმანეთი უნდა შევიყვაროთ. Არ არსებობს აქ მტერი და ბოროტი, არ არსებობს ის ჩემი ცუდი მეუღლე და ის ცუდი საყვარელი და რაღაცა ესეთები, რაც აქამდე იყო. Და ჩვენ ყველა ერთნი ვიქნებით, მეგობრებო. Თუ დედამიწაზე არა, საქართველოში მაინც. Ამას გკვირდებით. Ავაწავეთ.